დღის მთავარ, კვირის მთავარ და აი ამ თვის მთავარ თემებზე საუბრობთ. უპირველესად მაყოფილი ვარ, რომ ვარ პირველი სტუმარი, პირველად სტუმარი საჯარო პოლიტიკის და იმედია რეაქციასთან ერთად საჯარო პოლიტიკაც იქნება ის დიდი ტრიბუნა, რომელიც აი ამ ოლიგარქიულ რეჟიმს გაისტუმრებს იმოუსავლეთში, რაზედას დღეს მთელი ქვეყანა ოცნებობს. თქვენი ყავით ჩემთან სტუმრად დღის ამბებში, მაგრამ საჯარო პოლიტიკაში მართალია არ ყოფილხართ. Და მოდით დავიწყოთ საუბარი შაქარაშვილის საქმესთან დაკავშირებით, მაინტერესებს თქვენი აზრი. Სანამ დამნაშავეები არ დაიჯებიან, ეს თემა რჩება ყველაზე ცხელ თემად პრინციპში. Თქვენ რა კითხვები გაგიჩნდათ, რა ეჭვები გაგიჩნდათ ამ საქმესთან დაკავშირებით, რა გაიგეთ ზოგადად და აი რა შთაბეჭდილება დაგრჩათ, რა გრჩებათ, რასაც ადევნებთ თვალყურს? Სამწუხაროდ 19 წლის ვაჟკაცი საქართველომ დაკარგა. Რა თქმა უნდა, ოჯახმა პირველ რიგში და საქართველომ მიწას მიაბარა ბიჭი, რომელსაც შეეძლო ძალიან დიდი ვარსკვლავები მოეწყვიტა ფეხბურთშიც, საზოგადოებრივ საქმიანობაშიც, ოჯახშიც, ერის გამრავლებაშიც და ჩვენი მომავლის ძალიან დიდ საქმეში, რაც ჩვენი მომავლის გასაკეთებელია. Რა თქმა უნდა, ის მოკლულია. Რა თქმა უნდა, ის მოკლულია ქურდ ზონდერების მიერ. Რა თქმა უნდა, ოჯახიც და მათი წარმომადგენელები. Ხო, იმედია, აბა სხვანაირად როგორ უნდა იფიქროთ. Რა თქმა უნდა, შემდგომ მკვლელობის კვალის წასაშლელად ჩართულია სახელმწიფო სტრუქტურები, ოფიციალური, სპეციალური სამსახურები, ოპერატიული თუ სხვა და სხვა. Და რა თქმა უნდა, ეს მათი ინიციატივით კი არა, არამედ პირველი ოჯახიდან დავალებით. Იმიტომ რომ პირველი ოჯახი უაღრესად დავალებულია ქურდულ, რა თქმა უნდა, ივანიშვილის ოჯახი. Ის არის აი ის მფარველი ხელი, რომელიც ხოლოდ და მხოლოდ ის შეუძლებელია ამ საქმის დამუხრუჭება, კვალის წაშლა, გამოძიების ასე ვთქვათ დაბლოკვა, განხორციელებულიყო რომელიმე სხვა სახელმწიფო მოღვაწის ინიციატივით. Სახელმწიფო მოღვაწეები ჩვენ არ ყავს, რა თქმა უნდა, ოლიგარქის დაქირავებული ხელის ბიჭებია, ყველგან მინისტრები და პრემიერები და ასე შემდეგ, მაგრამ ვერც ერთი ამას ვერ გაბედავდა. ეს არის გამორიცხული. ოჯახიდან არის პირდაპირ დავალება, რომ ჩვენ ბიჭებს ჩაგრავენ, აი რუსები როტყვენ, ნაშიღ ბიუთ, ჩადით, გაარკვიეთ და მაქსიმალურად კვალი წაშალეთ. აი რა თქმა უნდა, მომხდარი ფაქტის შემდეგ, როცა ჩააყენეს ოჯახი საქმის კურში, მერე გაიცა ეს განკარგულება და მთელი მუშაობა ის ოთხდღიანი ვითომ ძებნა. ეს თქვენ ვარაუდია, რა თქმა უნდა, ჩვენ ვარაუდია, როგორც ყოფილი საპროკურორო საგამოძიებო მუშაკის, ახლა მე ქუჩის ჭორები არ მომიტანია აქ. Ეს არის აბსოლუტურად განზრახი მოქმედება იმისათვის, რომ ძიმე დანაშაული დაიმალოს, დამნაშავეები არ დაისაჯოს, არ გაიხსნას ეს უმძიმესი ბოროტ მოქმედება და პრაქტიკულად ახლა მე ყველაზე მეტად კიდევ რაზე ტკივა გული, რომ მკვლელობის საქმე საერთოდ ისეთია საგამოძიებო პრაქტიკაში, რომ თუ პირველსავე დღეებში, პირველსავე საათებში და წუთებში არ დაგროვდა, არ გადარჩა მტკიცებულებები, არ იქნა მიღებული ჩვენებები ობიექტური და მამხილებელი, მე რა ძალიან ძნელია მისი გახსნა და დამნაშავების დაჭრა. აი თქვენ რა დაინახეთ ამ გამოძიების პროცესზე, რა ხან ამბობთ ბატონ შალვა, დაინახეთ ის, რომ ეს იყო არაკვალიფიციური მოქმედება გამოძიების, ეს იყო განზრახვა, რაღაცა გარკვეული წინასწარი განზრახვა, თუ ეს არის სისტემური პრობლემა ზოგადად? დანაშაულებრივი ბრძანების შესრულება ბოროტ მოქმედების დამალვის შესახებ, რომელიც მოდიოდა ქვეყნის პირველი პირის ოჯახიდან, რადგანაც პირველი პირის ოჯახმა და პირველმა პირმა კარგად იცის, რომ აი ამ ზონდერ სკელკუნთა გონებაჩლუნგ სპორტსმენების გარეშე, ქუჩის კრიმინალებისა და კანონიერი ქურდების გარეშე და ხალხის დაშინების გარეშე მათი საშუალებით ვერ შეძლებს ხელისუფლებაში დარჩენას. მაშინ რა ლოგიკა? ამიტომ ვალშია ის მათთან, ისინიც მასთან არიან ვალში. აი ახლა ავიღოთ ჩვენ სია, ვისაც ეხმარება ეგ ყოველთვიურად. ხელოვანთ და ამ არტისტებს შეუმცირა და ბევრ შეუწყვიტა და გადაიყვანა კულტურის სამინისტროს უზრუნველყოფაზე, რომ იცოდეთ. სპორტული სია აქტუალური. ქართულ ბანკიდან ჩვენ რამდენიმე თვეში, როცა ეს ხელისუფლება წავა ისტორიულ მოუსავლეთში, ეს აუცილებლად მოხდება, ამოვიღებთ ჩვენ სიას აი იმ სპორტსმენების, რომლებიც გადააქციეს კრიმინალებად, გადააქციეს დამარბევებლად, გადააქციეს აგრესორებად, მკვლელებად, ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ, ისინი ყველა ფინანსდება ყოველთვიურად. ეხლა მე არ დამავიწყდება არასოდეს ერთი რა სიზავთ მე, რომ ამბობთ, რომ აი ამ სიებს ამოვიღებთ, კი მოგვიყევით ეს არა სიებს ამოვიღებ და ყველაფერი გაირკვა, რომ ჩვენ სპორტი კი არა გვაქვს, რომელთაც უნდა ვამოყვებდეთ, ჩვენ გვაქვს უკანონო ფორმირებები, შეარაღებული თუ შეუარაღებელი, უხეში ფიზიკური ძალის მქონენი,
Romelta moaleuba are utcat sportul îți armate bebe. Moaleta obiș așda, humanismic. Asta măcaroba sustiz datsva. Sakartvelos sahelis shorts gatana. Da, sahelis shortsile bagavdeșim șem trăiește tu sportsmeni dacă obligne bas sportit. Moaleta obiș așdi, dar a zonderobit. Radrosat mas varjicișis druagari ceba. Radrosat masușoben businessi. Radrosat mas adzleven dirt pools. Rizgamotzi zantreba criminala dikceva. Da, așa șem de. Da, romelits imaudrovlat chartulia criminaleptan ertad. Da, i kuchis eskatrobi da vigatsebi. Qela kuchas qavs aseti maqurobeli. I shemtkhoviti ari qo, rodesat Kaladze amuciet ek video chanatseli. Trabakhobs ro e bicho chavedi mato 800 suli kanoneri kurdi damqtekla. Amis mamis bufetchiki mamis samtredeshi ro mushaobda. Intelekti ver gatsda am kanoneri kurdebs da izgonia qvelaze didi tsodeba da didi tsarmateba sazgodobrui tskhovrebashi da amat darche es autogolebis specialistits. Anu a eseti khelisufleba gvaqs kurdebis qachagebis korumpirebulebis Sruebis, matqorebis, agar dghes dainakhet, kho, dghes dainakhet gamochnda Bizina Ivanishvili virtualurat. Tavis tanapartielebsats ki agar echveneba piradat im donezi aigo Putinisgan, tavis uprosisgan, romlis gubernatorits aris sakartveloshi, Putins mogexseneba tsarmoudgenia sakartvelo Tbilisis da Kutaisis guberniebat, Sharshanes ofitsialurat ganatskhada Ekaterinburgshi da ai dghes danishna is tsarmoudgenia ro Ivanishvili ari Kutaisis da Tbilisis gaertienebuli guberniebat. Logika sad aris batono Shava. Amiton Putinits esaubreba tavis tanapartielebs magaliti momqavs mzgavsebis virtualurat ar khvdeba svatashoris. Da, Trumpis gândeam scobi, drumul este zilez gău câte zni capi. Da, Johnsonis gândeam scobi, drumul este zis corona gada ita na magram. Mai în sardă iciua, isesebi, higienuri, drumul este scobi. Turcii au de nekime bianu. Uș sazgroț, ce cu are bolitavi stavze, camoci da, schrame de zilez bici, mișma zondari, ma mițas mi-a pariz da. Undaro, da guam și do sehla. Ჩვენ და გასაოცრად დენდროპარკი გახსნა თურმე დამთვარიელებრების ათვის. Კი, მაგრამ დენდროპარკი რო გახსნა, რა იშველება აფეთქებულ საყდრის, რა იშველება მილიონობით მოჭრილ ხელს ქვემო ქართლში, რა იშველება მისი ფირმა ატუს მიერ შაურის წყალსაცავის გარშემო მასობრივად გაჭრილ წაბლის ხებს, რითაც მილიონები დაუბრუნდეთ თემას. Ერთი რამე მაინტერესებს. ეს თემა ამით უნდა გადაფარო. Urebuli sakme tu ver gamoizia khelisuflebam da tkve rogorc ambobt ar gaqt imedi rom gamoizieb samsakmes khelisufleba. Ara rakmaunda politikuri shemasoba. Ai ramdenat logikuria es rom sakutari tavis sazianot ai ase moikses khelisufleba. Nu ახლა საკუთარი თავის საზიანოთ ის სთulis რომ ai aseti zaladoba aseti kriminalebis khelis dapareba es matvis sasargeblo ai daakhlobit rodesats chavida amerikis prezidenti Eisenhoweri latinoamericani dictatorii cu stres neriaseti, da, ik utra mitingi a Shekhvedrada, președinte Sigit Gazda, stres nerizda, tanașem se mutraro, Zaglishvili, Sukin Sinon, am dictatorze. Kio, Eisenhowerma, Zaglishvili, magram, Chueni Zaglishvili, anu tavis criminali urcevniat. Ahal gazda Varsculaus, profesors, Helebda Koșdril, Mușas, Daglers, CSR, Adamian, Surcevne, Tavisi, Mozola de criminali, Radac, Gardakne, Sportul, Federație, Bihlačun, Albat, Siahle, Sarmugasene, tu, Gavime, Urebro, Gazamul, Serilebim, Soplio, Federație, Ragbis, Ziudos, Ferburtis, Cidaobis, Berzunul Romauri, ISSS, Bandite, Binahe, Drasakete, Ben, Art Tavis. Tanamshomblebs da tanagundelebs arindoben, rogorc Semenis akhalgazda bichi, rogori Natseme gaushve sakedan im Gegeshidzem. Es nakhet tavrobashi vinari. Ai ojakhi endoba gamodziebas. Tkven rato ari, qolo shemtkhovashi am etapze ase ambobs misi bidza, romelis tkven zalyan khshirat qolia eterši. Ratom arendobit tkven gamodziebas. Ghmertma apatios, magram am bidzis pozitsiebi zalyan meechoba, memgunia ro mastan pirveliwe tsutebidan tsavida molaparakebebi ro ojakhs ar gaemtsovebina vitareba. Mi ar ambobe khla imisi kitra me garigeba igu ar igo politikuri biznes finansuri mi amis kmar shemizlia magram am pirovnebas taro khelisufleba pirveltsave saatebshi shevida molaparagebashi amashi me adamianurat echormepareba da zalyan zamtsukharoba ekhla natkomi igo ekhla chven ase gzviden mtashi ro dedizma kho dedizma disuli dedizmatata skams ukitkhava daidgavs imdenat saqorelia dishvili
ro, șuilze arena clevi, arena clevi da. Echla, ce-am tu ses, ai ruse bruitguan, ocean dica, ai zis. Ma gândeam, nu am picrop, ta se ajunge la interese, s-a gazlevit. Da, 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 სახელმწიფო შემხებლობა რამდენად ეფექტური იყო საქმესთან, როცა დაწო ეს ჯიხური, როცა აი რაღაც განადგურებულია თქვენ თქვით, რომ თავიდანვე განად 112 ჩანაწერი, რომელიც ასევე უშიშროების დაგეგმილი აი მოჯახინან დავალებით სქემა, რასაც ასრულებენ სამართალდამცავი ორგანოები უსიტყვოდ პროკურატურა იქ პროკურატურაში ახლა რომ დაურეკავდა ის ნიანდერტალელს როგავს ის შოთაძე Ivanișulis ojachidan, ehla Kaziesreboda, Hazarazizda, Chartișulis, Sakmis Garčevas, generalul procuror de Šemtovič, Čeviarov, Gaubneba, ehla comuniste bizdros, centralul comitet este Divansru Daedzaha, Ori, Sacarmus, directori. Aeseti Sakmis Garčevi Daedzho, Sasamartulus Gareče, de aici Daedzho, generalul procuror, Miehuana, iz generalul procuror, Imevitres, da, patim revdem, centralul comitet este Divans, da, Esiho, Sapčota, Okupirebuli, Sakartulus, Sakartulus, structura. Uarez Gretulis, me procuratorul, Uarez Arukates, procuratorul și Romușovdi. Vigați să-l dacă patim revdem, restaurant și, tocmai, arat, artstul, Sakmestan, dacă aș fi revdit, că reise. Care bisca, vicurebuci, șeșine bulli, ruie, s-ar ce absolut da corupție și da. Dacă drag, da, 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 Antropebi da neandertalelebi șesul lucrurile nici da horcakebi moețchot imisatvis ro danashalo da shalva tu ar dadga samartali am sakmestan dakavshirebit tken tulit rom ai vinc chamotvaletes adamianebi rom garkveuli institutsiebis pasuxisgveblobis sakitsneda tanamdebobidan qvelas politikuru pasuxisgvebloba dadgeba amashi echuar shegeparot machoris მართველი ოჯახის პასუხისგებლობას დადგება, მაგრამ მე ვიმეორებ გული მტკივა იმაზე, რომ ტკიცებულებები წაშალეს ძალიან ბევრი დაწყებული დნმ-ის საშუალებიდან, გაგრძელებული იმით, რომ მოწმეები, აი ქურდული ის რო არის პოზიცია, რომ არ უთხრათ ჩვენება და არ ვითანამშრომლობთ გამოძიებასთან. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც არ თანამშრომლობთ გამოძიებასთან. ყველა მოწმეს ენაზე კბილია დაჭერილი, აი სწორედ ის ქურდების გავლენა აქვს შანსი. Და ის 4 დღე, როცა ეძებდნენ ვითომ ცხედარს. Dașcirdat imisatvis rom teli moțumeta contingenti, machoris dazarelebulebi, vinci giqo da vinci realova ichoda, daeterorebina da itkvat ro 17 araperi tsamoktsve da pidabri chances gamozuebis masalebi. Dres prezidentma pirlala gaaketa am sakmestan dakavshirebits. Momoli taubis cinamde rats xdeba da chveni shuleberian saptxis kvesh imis gamo rats moxta საფრთხის ქვეშ რო იყვნენ, ისედაც ვიცოდით, ახლა მაკაგომურს თვალები დათხარეს, გადატრელებას აპირებდაოდა. Რამდენიმე კვირის წინ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ამერიკელმა დემონსტრატებმა დაიკავეს შტატის კონგრესის და სამთავრობო შენობები თანაც შეერაღებულებმა ავტომატებით და რა ვიცი იმ რა ქვია, ზუსტი სასროლი სნაიპერული იმებით, რა ქვია, საშუალებებით. Და არავინ არ უცემიათ, არავინ არ გამოუთრევიათ შენობიდან. Da, mi-i tu metezi toale, iar eu sunt samo utrie. Da, sunt samo utrie. Prezident Magaketa, dragi spiruli comentarii, Šakarašvili, Sakmestan, dacă aș fi rebit, tu ești musmeni legeknebatez comentarii. Da, asta ti ram tkvarom, kufuri zaladoba, mi-u rebelia, ara kartulia, da, čvens tradicije, sunt da, da, vubrunde, to, a ja se trame sam bobs prezident. Asta e man, kide vertișe, pa se bagaketa roh, ola, nu gahte bagamum zjebeli, da, sakme mi vandot prokuratura. Izi trama interese. Ai, ari se sam sakmis problemu robis, mtav. Are răsăvari. Răsăm tavari. Este că roata aia am situat susmen de am uazro calbatonisă. Hatobats. Armoit gineru. Este Paris și Kergaizar. Da, im zalien elitarul trebuie. Da, martrat se zogea elitarul și gadiu da Paris și că legioneris ordenis cavalerii bieri. Da, scuada scuă. Megunaru ai vorcuta și să dat curdeb să sahlet. Da, să ajută cauzeri. Zdros. Vorcuta e gheti calac. Ai caris gazdili. Este că guela paragheba, sahemci bozmetauri, romecat Constituției, tavalia, guela mokalaki suplebe, visate soțul izdatsua, imistau bazero, gupuri, chubiari, sudi, te ertierze, chubet. Kimagram, tu, meme chubebe, ertierze, zroha, viri, zonderi, sportsmeni, criminali.
politicul procesului chartului, da, mă fizicurat, arșemizlia, mă zgausul, da, se-am dăgubat gauțul, e scațul garceva, da, e sări, s-a martilianul, da, e se unde gaketez, da, mă sună, mă duc prezidentul, nu, practicul a trebuit să-l dau, s-a hrănțit ce am ușurile, e de vreodată lua pixirem. Am pus zera șansa, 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 am pus Riatas Orțelas Rodanișna, tu ești în Mișon Varac, smagați, Sahemțipul ministrat Eduard Ceornadze, Mauto Giorbenadze, ima vețut, Tkiro, Tamtaurebule, Ceornadze, Mitchimitor, imdenat... Tamtaurebule, abidzina Ivanișului. Imdenat Espirul Nebeigo, asta tot, Miugebele, s-a zgodat obistui, Sahemțipul ministrat spozuze. Magram, Obahidze Rodanișna, Sarcionu, Stabi, Suprosat, Ehlai, Sauto Giorbenadze, Ptiani Angeloze, Obahidze Zanședarebit. Anu ai rugat să-mi kino și natcom, sunt anarhiste, ananieru, ubne, baciuchim, tu arida nagavia, hoșeni, mogonilia. Tu care ami ciuchim, tu arida nagavia, dar amis mogoneba, saciro, amis sarmotkma, bagebidan, saciro, amis autoriariz, da, garma horcele, veli, kobahidze, tu eri ertian de bavigați, sizulveli, dres. E sari kobahidze, erti, agmașeni, veli, maga ertiana, eri, pozitiv urat, ehla ga ertiana, sizulveli, kobahidze. Da? Gavrilovis și Srakviera, Momkwanidak, Zizdam Lucavi, Gavrilovis Denshiki, Gavrilovis referenti, Aris Sarčevnu, Stapis Uprosi, ești nici nu am simțit, dar acum dacă tu le-ai scălit suplebas. Patron Șalo, ești un botavi, americul sancție, romlis candidatia, Bizina Ivanișului, da, romesat, arat de pe sancție, imis mi-u hedavat. Arčevnu și Gamarđuba Čajicer, tu, Sageba Gaporndeva, Gamarđuba tu Čajicera, gaz magebuli sancție bi camua. Este plat uare se mistus. Rama interesează, să citați cu un rogurț politicuri de partii, liberistului partii, lideri. Tatăl armă mat generi. Tu mă hodit cu un heli suplebași, am gerat tu mă gheța ta mi șansi. Razga, etepti, mistus rom, șeit su alo zala dobrivi gare mă cu ecanași. Imistus rom, gamăstor de scriminogenul lui vitare bă cu ecanași. Imistus rom, ai asetis sistemului probleme, bi razet sahlat cu un tutonat sau brobdit, ahmui pros. Ai amistus razga, etep tu gau tu cu am na zena. Pirule, ce gau, etep timus rom, mohteba demonopolizația. Monopolizirebuli biznesi, romelic, dresari, padara, ramdeni, miate, logia, hiskelși, taișleba, taihličeba, da izgadava, halhista, biznesmenevis, samartau, sagangeblo, sivcet, garda ikneba. Radkma unde este gamoicos, biudžetši, šemusavlebi, šemuslas, radkma unde oligarhia, vegaršet zlebs, opšorevši, gada idanus, čuenisim didre, radkma unde biudžeti daje šobogam osahleovaze, radkma unde moimate spensiebi, radkma unde gaizdeba samušavu adgilebis raudenoba, biznesis, da, tkvat sahnicipo, s-a bugetat o structură epșit, radkma unde, ce un auzio blat gavag, te vtimas, ormuzdatia ta si bavši, studenti, arikne, bagaricului, gada uhtelo, bizgamoda, merisini, arce, mebie, naem criminalul structură epșit, da, criminal, sportsman, zondarepta, nerta, da, iam proces epșit, rasa ce un hedaut, radkma unde, ce un gavag, te vtimas, mosamartile, bikne, bie, arce, uli, mosahlo, bismi, rugur, sa mas americi, ce rtobu, state epșit, agetebs, mosahlo, ba, schoaciuri, sa americi, ce pinasta ministru, zberuștaci, da, ganatile, bismi, ministru, sa circe, ushalhi, dar radkma unde, policii, supra, să se adgilobru, zicevs halki, rasat meti sairčevs halki, samartaldamca organuepši, hemzvonelebs, mit meti samartlianoba ikneba, mit meti shishi ikneba, kargi gagebit halkis mimart, imitor roca vada moecuruba, isevim halktan miva, isevim miva im Shakarašvilis mšobleptan, im Mačalikašvilis mšobleptan, im Saralidzis mšobleptan, da ik miigebs, ik miigebs, gamanadgurvel pasuls, amitom qvelas ecodineba, mosamartli ikneba tu politsiis uprosi, ro halktan miva, da ara pasulsgebeli ikneba ik vigats archeul mtavrobastan, romeli Zonderat gada. Cu noi urim tavari tema da sahelet principiul și rad cu noi azrit alba tikneba cu noi tavari da pire ba pirueli urim tavari da pire ba sa raudot. Mospopt sa telefonu sa mesijo sa martal sa hemcipoș. Sa martali i sa martilebs. Canonii canonebs da arceti sociali organismi rad sa urna magali tam doba egaus ar ikneba canonze magalam dgomi da canonis șemțuleli. Da, Rahan Shevehet, am tema sa, activul sa arceveno campania s-a rodit, da, uciseb, da, uciseb, da, mă interesează, i knebit tu arat kwen, kwen nisis, pirueli numeri rat kwen, da, premierul bis candidat. Ce, activul sa arceveno campania s-a rodit, da, cozda hudic elia, da, mi se va urebeli, am telin soplio, da, dresat, ce, activul sa arceveno campania s-a rodit, mai ce, nebeli gahla, tu s-a rodit, kwen, s-a lăsat să intereseze studiile și de gata se mașia, se arăsode sarcinul campaniei arșegutscotia, e sarcinul campaniei ceni, dați că bun, roza hutic, lisinem sa hurevo da imas, rosa cartvelu, aia cam de mugetana, aia se timai s-a rogurțaris, toruar copilul cu ceni, opozițiunul ruba, hvelați în regim tanat, mačoris, aia sa cartvelu,
Amis nachevari tsari ikneboda, ras dges moitanet da akhla. Ra gavaketet da rogor gavaketet, amis chamotlo agar minda da ami tavi mogabezrot, imito ro sakmo tragikul temaze shekhvdit. Namdvila. Sabolot maintsro shevajamot akhla es tema da. Misi sugli paravdes mis tanatolebs Romi sunt niște jumătățile de tot. Da, bolul care te-a mecnebat, cu întâmplă, dar nu știu la ușa xatia de canoize. Ce mișcăm de gistumare, ce muguiert de dau cu galmul de maștan sau barsota, hanși ertic îi tăcut minte. Da, gisvata își a bolut roșeva jumăt mai întâi. Da, Georgi Shakarashvili sac mi-aris. Ce ni umtavresi tema drez sau brizdam teli am chinis galmul obașii. Rogor picrupt mai întâi. Ce zlips tu era să se martvă tundat. Rom Da, brăsnateli mopinos, bralit sau ucenos, colelebi, gamuvlinde, sabolot, da, da, isa josis, mins, da, sa želia, a jam schrametit lisbicis, ase tragiculat, da, cu fasadam. Isa samarto, romelism tkitsteba, morusidzis, budkaši, da, Ivanișulis, mizagebši, vera pers, vera șezleps, garda emisa, rom polit patim rebi gaucenos cu aranas. Amitom, isa samarto, arim, tlienat gasați mendi, mosamart lebs. Și uțcdeba, tu pleba mosileba, macioris, samudamo danișnul lepsat, samudamo, samgaroși arapeliara, zetski čakureba, șud na hevare miliardi cili șemdek, da manam de dedamicatski, șetskoat sarsebobaz de imedie, ca sobrujeba, manam de isegan vitardeba rom, kada sahdeba, sua galaktike vși, da mzi sistem vși, da arikneba oligarhii uri martveloba, romelic aperhebs, da blokavs, mecnierebas, momauaz, ganatlebas, da kolapers, da oligarhii uri martvelobas, čuen kartuli halki, da am taurub, sore, 21 octombers, amitom, mudmivi, am samkaroși araperia, arts mosomartloba, arts premieroba, arts deputatoba, arts ministroba, mudmivi ari sihuaruli, da sakme, romelic, čuen dautoeb, čuen siketit, čuen humanismit, čuen ajam patriotismit. Romelic hșirat, sam zuharot, tavrobisatui, supraze, sadrizelebeli, situa gahla, aesari, mudumivida, ciona mudumivobisatui, colapers gahogete, rodaunul,